ჭირავთა ვერც მთურალებს ყლებო. ისე შენ მოგიყან დედის მუდელი შენ არ ემორჩილებოდე კანონს. ყლეო შენ. დაქალიანა დედმა ისინია შენ. ლუგიშვილი ხელს კანონიერ მოხონებს. შენ უმიშიხარ. ოქმის შეგენაზე ლუგიშვილი ხედო დაგაკავებ მე. არ შეიძლება ავტომაგანას არ მისცა. არ შეიძლება მე. დააკავე მოგიეთ. დააკავე მოდი ხარ და გიწევე. როულა დააკავე და აიღე ძაჟი მაგარაშვილი. დააკავე ხო. როულა. დაჯაკი შენი. დაჯაკი. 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 ხაჩაღები დაიჭირეს ნაბოზრებმა. ხაჩაღები. ჰა, შოთაძე. ნაბოზრებმა ხაჩაღები დაიჭირეს. დამადევნა. ბიჭო, ის უძრა იდეიარება, ქვეყალეებო იმგეს ვერიცხებ და ჩემთან რა გიდან? საჯარი მოგვითხოვს. გაჩვენე, ბიჭო, შენ წმევით ვინდა აწი, ვინდა აჯინი, აკარა. ყოფილი ხარ და აღარ იქნები იმ პატრულში. ნაბოზარო პატრულებო. აუ რა კაცო მაგაკეთე დაღატყვი. დედა რეციდივისტები დაიჭირეს. რეციდივისტის სახში თხავს თქვენ გამზელ მოწყნულებო. ჩაბადა ნუინე რა. არაფერს არ ვიგინები. წვილი სიტყვა რამდენი გითხარი, ვარ გეიგონ. მარტის მოწუმია. მარტის მოწუმია, ხო ჩააბარა. რა წელი? არ შეიძლება. და არ შეიძლება, ბიჭო. მარტის გულები დაგურია. ამა ამოიწერე ხო გააკეთე შენ საქმე. შენი დედაც მოვთხადა 200 ლარის დედაც მოვთხან ტრაქში მე. შენი დედა მოვთხან ტრაქში მე. კანი 200 ლარის მათხოვრებო თქვენ? დაგვიყვანე ბიჭო უბრალოდ, დაგვიყვანე უბრალოდ. დაგვიყვანე უბრალოდ. დაგვიყვანე. დაგვიყვანე უბრალოდ, უნდა გაფარო იგი ტრაქზე დღეს. და დაწერე. ვის ტელეფონს დარეკე? ბოლოს დაურს, დაურეკე და დაგვიყვანე ბიჭო უბრალოდ.